ოქრიაშვილი ყოჩა ოქოს აეროთან ბრძოლა ციტაიშვილი კარგია შემდეგ იქეთ ფლანგზე აზაროვი და კვარაცხელი არიან მარცხენა ფლანგზე აზარომ ამიიღო ბურთი კვარაცხელიას დაუგორა კვარაცხელია თითქოს დარტყმას აპირებდა და აქედან შეიძლება დარტყმა ძალიან კარგი სტანდარტი ავიღე ძალიან კარგი ჯარი გამოიფშავა ეს ჯარი ბაბუჩა კვარაცხელია ოქრიაშვილი და პეპესკირი ბურთა პეპესკირი წოდება საჯარიმოში თავით თამაში შეიძლება ამოსცენ ბოლო მეკარეიკერი კიდევ და არ მივიდა ფორსბერგამდე ბურთი დავითაშვილი კარგი ფრაგმენტი იყო დავითაშვილი მარცხნივ ყარაცხელი აყავს მარცხნივ ვოლკოვი თვითონ მიიწევს სურიკო გადაცემა მარცხნივ ვიჩა ყარაცხელია შევიდა დარტყმა და მეკარე იგერიებს იყო როგორც ჩანს ეს დარტყმა მწველებისთვის მაგრამ ოცები დახვრა ძალიან კარგად ძალი ხელით მოიგერია ბურთი მილია დახვდა ბურთს თავით გადაიტანა თამაში მოწინა აღდეგის ნახევარზე ისევ ჩვენი შეტევა პარაცხელია იწევს ის პარაცხელია დარტყმა 2-0 ვიჩას მეორე გოლი გავაგებს ფინალში თუმცა სულეს საქართველოს ნაკრები შეჭირს 2-0 წარმოუდგენელი ამბავი ხდება ბაქოს სტადიონზე საქართველოს ნაკრები ორი ქულა მარცხებს ჩვენ ნიშნავი განცდა აი